FM თერაპია, ყველაფერი ჯანმრთელობაზე და ცხოვრების ჯანსაღწესზე. საჭირო ინფორმაცია და რეკომენდაციები სპეციალისტებისგან. ექიმები თქვენთვის საინტერესო კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ. დაგვირეკეთ, მოგწერეთ, ერთად გავიუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი. ვისმინეთ FM 105.9-ზე და გვიყურეთ Facebook-ზე. ყოველ სამშაბათს 12 საათსა და 15 წუთზე. რადიო ათინათის და ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალის ერთობლივი გადაცემა. FM თერაპია. გამარჯობა, თქვენ უსმენთ და უყურებთ რადიო ათინათის და ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალის ერთობლივ გადაცემას FM თერაპია. სტუდიაში მაია ფიფია ვმუშაობ და დღეს საუბრობთ თემაზე ქრონიკული ტონზილიტი, ადენოიდები, დიაგნოსტიკა და მკურნალობის თანამედროვე მეთოდები. ამ თემებზე სასაუბროთ სტუდიაში ყავს სტუმარი, ექიმი, ოტორინოლარინგოლოგი, მთავარი სპეციალისტი პეტრე უბერი. მოგესალმებით, ბატონო პეტრე. მოგესალმებით თქვენს მსმენელებს და მაყურებლებს. აუცილებლად და მინდა უსურვო ჯანმრთელობა პირველი ყოვლისას. რო ექიმები ნაკლებად დაჭირვებოდეს. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ ხაზგაუსვამ იმას, რომ მოდიხართ პირდაპირ ოპერაციიდან და გამონახეთ ჩვენთვის, რომ ამ თემებზე სასაუბროთ. ყელი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანოა და საკმაოდ ბევრი ფუნქცია აკისრია. შეიძლება ვერც ვაფასებდეთ ჯეროვნად ამ ორგანოს მნიშვნელობას. თუმცა ყველა ჩვენგანს ახასიათებს წელიწადში რამდენჯერ მაინც ისეთ სიმპტომები, როგორიც არის ყლაპის გაძნელება, არასასიამოვნო სუნი პირიდან, შემდეგ ხმის ჩახლეჩა, დაღლილობა, ტემპერატურა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმ პრობლემებთან, რაზეც დღეს ვაპირებთ საუბარს. თქვენ მე მითხარით, რომ ვისაუბრებთ გამარტივებული ენით და დღეს ვსაუბრობთ ტონზილიტზე, რომ არ დავაბნიოთ ჩვენი მსმენელი. რა არის ტონზილიტი? ქრონიკული ტონზილიტი ის დაავადება, რომელიც ფართოდაა გავრცელებული მოსახლეობაში, განსაკუთრებით მოზრდილეებში და ბავშვთა ასაკში. არსებობს ჩვენთან სამეგრელოში მაგას ეძახიან გლანდებს. და გლანდების ანთებას, მაგრამ გლანდები ესე ჩვენი იმით რო ვთქვათ, ეს არის ქრონიკული ტონზილიტი, რომელიც იყოფა სამ ჯგუფად: ქრონიკული დეკომპენსირებული ტონზილიტი, ქრონიკული სუბკომპენსირებული ტონზილიტი და ქრონიკული ატროფიული ტონზილიტი. ეს ამ ტონზილიტებში განსხვავება ის არის, რომ ორი, რომელიც ესე იგი ქრონიკული დეკომპენსირებული ტონზილიტი და ატროფიული ტონზილიტი თუ დაუდგინდა ავანტყოფს, თუ ხშირად ცივდება, ყლაპის გაძნელება აღინიშნება ტემპერატურის მომატებით, სასრების ტკივილით, მოზრდილებში ჩხვლეტითი ხასიათის ტკივილები გულის არეში, წელის არეში ტკივილები, რომელიც მიუთითებს უკვე პროცესზე, თირკვლებზე, მაშინ რეკომენდირებულია ამ ტონზილების ქრონიკული ტონზილიტის ოპერაციული მკურნალობა. მაგრამ არსებობს კონსერვატიული მკურნალობაც. ეხლა მე მინდა ნუშურა ჯირკვლების იმაზე გავამახვილო. ამას აქვს დაცვითი იმუნური ფუნქცია. ეს იცავს ორგანიზმს იმ მიკრობებისგან, იმ ვირუსებისგან, რომელიც ადამიანს უხდება შეხება. განსაკუთრებით ახალგაზრდა ასაკში, ბავშვებში. ეხლა თვითონ ეს ტონზილები, ნუშურა ჯირკვლები გამოიმუშავებენ იმუნოგლობულინს, გამოიმუშავებენ დაცვით ფუნქციას ასრულებენ და მაგრამ თუ მოერია ვირუსი, რომელიც დაახლოებით 60-70%-მდეა და თუ მოერია კიდევ ბაქტერიული მიკრობები, მაშინ უკვე დგება საკითხი ოპერაციულ მკურნალობას. აი იმ მიზეზების გარდა, რაც დაასახელეთ ახლა, რამ შეიძლება ტონზილიტი გამოიწვიოს? ტონზილიტი შეიძლება გამოიწვიოს იმუნიტეტის დაქვეითებამ, გამოიწვიოს ხშირმა გაცივებამ, წელიწადში 2-3 გაცივება, ტემპერატურის მომატებით, ყლაპის გაძნელებით, შეიძლება გამოიწვიოს სინუსიტმა, ან გაიმორიტმა, შეიძლება კარიესულმა კბილმა გამოიწვიოს. საერთოდ მინდა ყველას უთხრა, რომ პირის ღრუ ყველაზე დასრული ორგანოა ადამიანის
ღრუებს შორის. ყველაზე აქ ჭარბობს სტაფილოკოკი, სტრეპტოკოკი, სოკო და აი ესენი ყველაფერი იწვევს ერთად ქრონიკულ ტონზილიტს. ესეთი არსებობს ტერმინი წამიკითხავს ხოლმე და ესე იტყვიან ხოლმე სუსტი ყელი. ანუ ყველას გვაქვს ეს სიმპტომები წელიწადში რამდენიმე, მაგრამ შეიძლება არსებობს ადამიანთა რიცხვი, რომლებიც უფრო, თქვათ, ექვემდებარებიან. არის ესეთი დაგეთანხმებით, ძალიან კარგი შეკითხვა დასვით თქვენ. არსებობს ადამიანები, რომელიც სიბერის დროს მოდიან. აი ყელი მაწუხებსო. ესენი განეკუთვნებიან 70 წელს გადაცილებულ ადამიანებს. მთელი ცხოვრება არ მაწუხებდაო გლანდებიო. მთელი ცხოვრება, თქვა, თამბაქოს ვეწეოდიო, ალკოგოლს მივირთმევდიო, ცივწყალს ვსვამდიო, მეგრულ საკვებს წიწაკიან და მარილიანს ჭამდიო და აი ახლა შემაწუხაო ამ გლანდებმა. თქვენ სწორად თქვით, ზოგიერთი ორგანიზმი ისეთი იმუნიტეტი აქვს, ისეა გაკაჟებული, რომ არაფერს არ გრძნობს. ანუ სუსტი ყელის პატრონები არსებობს. არსებობს და აი ეს უფრო მეტად უკავშირდება ახალგაზრდა ასაკში, ბავშვი რო დაიბადება, არასწორი კვება. ადრეულ ასაკში მიცემა გაზიანი სასმელების, ადრეულ ასაკში ნაყინი, რომელიც უღიზიანებს ამ ახალგაზრდას და მერე პრობლემები იჩენს პრობლემები. სეზონურია ეს დაავადება უფრო, თუმცა უფრო ზამთრის პირობებში გლანდების პრობლემა წამოიჭრება ზამთრის და გაზაფხულის პერიოდში, როცა აციებულია, როცა ადვილად ცივდება. განსაკუთრებით მე ხაზი მინდა გაუსვა, რომ ჩვენმა მშობლებმა იცოდნენ, რომ სურდოიანი, გაციებული ბავშვი ბაღში არ უნდა გაუშვა. და არც სკოლაში. და არც სკოლაში. თუ სიცხე აქვს. თუ სიცხე აქვს მით უმეტეს და ისე კი არ უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ბავშვმა გადადოს ეს დაავადებები და ყველა ერთნაირად ვერ იტანს, ყველა ერთნაირად ვერ მკურნალობს, ყველა ერთნაირად ვერ სვამს, მით უმეტეს როცა წამლები. ხო, მაგრამ მხოლოდ ბავშვების მშობლების პასუხისმგებლობაზე როცა რჩება, ეთყობა ვერ კონტროლდება. იმიტომ გავუსვე მე ამას ხაზი, რომ თვითონ მშობლები არიან, როცა ბავშვი ხშირად ავანტყოფობს, როცა ხშირი ანგინებია, ყველაფერი ახლა დაავადება იწყება მწვავე ტონზილიტით. აი ეგ გაციებულია, გამონადენი აქვს ცხვირიდან, ყლაპვის დროს უცხო სხეულის შეგრძნება, ყლაპვის გაძნელება, მაღალი ტემპერატურა, აი ეს ნიშნებია, რომ ეს ბავშვი არც სკოლაში და არც ბაღში არ უნდა წავიდეს. იმ წამსვე პედიატრის და ყელყურცხვირის ექიმის კონსულტაცია ჩაუტარდეს. ბატონო პეტრე, ახსენეთ ფორმები, მწვავე და ქრონიკული. ანუ რა სიმპტომებით ვლინდება მწვავე ფორმა? აი ახლა მწვავე ფორმის დროს ზუსტად აღინიშნება ცხვირის გაჭედვა სურდო, აღინიშნება ყლაპვის გაძნელება, აღინიშნება მაღალი ტემპერატურა, საკვების დროს ლიმფური კვანძების გადიდება, უხასიათობა, საერთო სისუსტე, აი ეს ყველაფერი არის მწვავე ტონზილიტის სურათი. და ამის შემდეგ, როცა მორჩება და ის თუ ოტორინოლარინგოლოგი განმეორებით ჩახედავს კიდევ ერთი თვის შემდეგ და თუ ნახავს იქ ჩირქოვან საცობებს, რკალების შეწითლებას, ხახის უკანა კედლის ჰიპერემიას და დაუსვამს და დედას ეკითხება, ქალბატონო, თქვენი შვილი 2-3 წელიწადში უჩივის ყლაპის გაძნელებას, უჩივის მაღალ ტემპერატურას, უჩივის პერიოდულად ეუბნებიან ბავშვები სხვათა შორის დედა მუხლის სახსრები მტკივა, ან სახსრები ტკივა. ხანდახან ბავშვი იმედენადაა შეწუხებული, ხან ტკივლები წელის ადვილად იღლება, ოფლიანობს და ეს უკვე მაჩვენებელია იმის, რომ ქრონიკული ტონზილიტი. აი გართულებებზე ვისაუბრებთ, რაც მოყვება, ეხა რეკლამაა ჩვენს ეთერში და რამდენიმე წუთში ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, უსმენთ FM თერაპიას, საუბრობთ ქრონიკულ ტონზილიტზე და ადენოიდებზე, საკამოდ აქტუალურ თემაზე, განსაკუთრებით მშობლების ყურადღება მინდა მივიპყრო დღეს და შევახსენოთ ჩვენი სტუდიის ნომერი 251059, ვინც ვერ ხედავს მას ეკრანზე, 0415 არის ქალაქის კოდი, ასე რომ თქვენთვის საინტერესო საკითხებზე დღეს უპასუხებს ყელყურხახის ექიმი, მარტივად რომ ვთქვათ, ყელყურცხვირის ექიმი პეტრე უბერი, ასე რომ დარეკეთ, მოგწერეთ ჩვენს Facebook გვერდზე
ისარგებლეთ ამ შესაძლებლობით. ჩვენ კი ვსაუბრობდით მწვავე ფორმაზე, ტონზილიტის მწვავე ფორმაზე და მის გართულებებზე, დიახ. ერთ-ერთი დიდი გართულება არის თუ ხშირად ანგინებით ავად არის მოზრდილი ადამიანი, პარატონზილარული აბსცესია გართულება. ესე იგი, შეიძლება ეს ჩირქი გლანდის უკან, ტონზილას უკან ჩაჯდეს და ეს გახდეს გასაჭრელი. აი ოპერაციის ჩვენება ჩვენ ასევე კითხებით ავადმყოფს. რამდენჯერა დედა ავა თქვენი ახალგაზრდა ბავშვი წელიწადში 2-3 გადაიტანა თუ არა პარატონზილარული აბსცესი. თუ გადატანილია, ეჭვი არ გვებადება, ოპერაციულ მკურნალობას ექვემდებარება. ამიტომ ეს პარატონზილარული აბსცესი, ხახის უკანა კედლის აბსცესი, პარაფარინგელური აბსცესი და პირდაპირი ჩვენება ტონზილექტომიის. ესე იგი, გართულდა უკვე ორივე ნუშისებური ჯირკვალი ვერ აკონტროლებს თავის ფუნქციას, იწვევს გართულებას, რომელმაც შეიძლება მიიყვანოს გულის კუნთის გართულებამდე, გლომერულონეფრიტამდე, რევმატიულ ფაქტორამდე, რევმატიზმის არააქტიური ფაზა. შეიძლება ისე ჩუმად ჩაიაროს ამ დაავადებებმა, რომ დედამ, მშობელმა ვერ შეამჩნიოს. გულის მანკიც გამიგონია. დიახ, გეთანხმებით, ყველაფერი ამაში დამნაშავეა ხშირი ანგინები, ასე ვთქვათ, რომ მაყურებელმა უფრო გაიგოს. ამიტომ ქრონიკული დეკომპენსირებული ტონზილიტი როცა უდგინდება პაციენტს, ის უკვე ექვემდებარება მომავალში ოპერაციულ მკურნალობას. ყოველთვის აუცილებელი არის თუ არა ჰოსპიტალიზაცია, როდესაც ჰოსპიტალიზაცია თუ არ არის გართულებული სხვა დაავადებით, ჰოსპიტალიზაციას არ ექვემდებარება. მაგრამ მკურნალობა დაახლოებით ყელის ტკივილი 2-3 დღე გრძელდება, სიცხის დამწევი და ანტიბიოტიკების და ადგილობრივი манипуляციებით 5-6 დღე. ეს არ უნდა გაურთულდეს ავადმყოფს სხვა დაავადებით, მაგალითად გულის კუნთის ანთებით, არ უნდა გაურთულდეს თირკმლების დაავადებით, არ უნდა გაურთულდეს რევმატიული დაავადებით. აი, ქრონიკულ ფორმაში რო გადადის უკვე, როგორ მიმდინარეობს ეს? ქრონიკულ ფორმაში რო გადადის, მოზრდილები 15 წელს გადაცილებული პაციენტები მოდიან და გვეუბნებიან ადვილად დაღლას, ოფლიანობას, პერიოდულად ჩხვლეტითი ხასიათის ტკივილებს გულის არეში, აი წვიმიან ამინჩი, მორულ ამინჩი, სახსრების ტკივილი. ეს უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ორგანიზმში სტაფილოკოკი, სტრეპტოკოკის გავრცელების არეალი არის უზარმაზარი. ჩვენ ასეთ ავადმყოფს პირველ რიგში უნიშნავთ ანტრისტრეპტოლიზმის გამოკვლევას სისხლში, უნიშნავთ აგრეთვე რეაქტიულ სინჯებს, როგორია გავრცელების არეალი და ამის მიხედვით თუ ავადმყოფის მშობელი ან თვითონ პაციენტი, რომელიც გადაცილებულია 17-18 წელს, გამოთქვამს თანხმობას, ვამზადებთ საოპერაციოდ. თქვენ უკვე მკურნალობის მეთოდებზეც საუბრობთ, რაც შეეხება ტონზილიტს და დიაგნოსტირება როგორ ხდება ამ პრობლემას. აი, ახლა ქრონიკული ტონზილიტი როცა მოდის ჩვენთან და გვეუბნება, რომ ანგინებით ავართ თუ ართ. პირველ რიგში ფარინგოსკოპია, ჩახედვითი და შეფასება, როგორია გლანდი. ჰიპერტროფიულია, ატროფიულია, შპადელის მიჭერით გვაინტერესებს არის ჩირქოვანი საცობები, არის სუნი პირში, პირის ღრუში და მერე გამოკვლევით ანალიზები რო კეთდება, კარდიოგრამაც, რაზე ელაპარაკი და ამის მიხედვით უდგენთ დიაგნოზს, რომელიც ექვემდებარება ოპერაციულ მკურნალობას. ანუ ინდივიდუალურად წყდება ნუშურების ქონა არ ქონის საკითხი და ექიმი აკეთებს არჩევანს. მე კიდევ ერთხელ მინდა ქალბატონო, როდესაც აი ვთქვათ უკუჩვენება უკუჩვენება ოპერაციის. აუცილებლად კარგი შეკითხვაა.
ესე იგი სისხლის დავადება პირველ რიგში. არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში ოპერაცია. არ შეიძლება მაღალი რისკის შაქრიანი დიაბეტების მაღალი პროცენტით შაქარი რომ მომატებულია ოპერაციული მკურნალობა. არ შეიძლება გულის დეკომპენსაციების, ფილტვის, ჰაერის უკმარისობის და სხვა ისეთი ძალიან ფრთხილად უნდა გაკეთდეს ოპერაცია ეპილეპტიკებში და ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს ანესთეზიის ქვეშ, განსაკუთრებით ეპილეფსიურ ბავშვებში. ერევა პედიატრი, ერევა კარდიორევმატოლოგი და ერევა ნევროპათოლოგი. გამოკვლევები ოპერაციას ექიმმა არასოდეს არ უნდა ეჩქაროს ოპერაციული მკურნალობა. მე განსაკუთრებით მინდა მაყურებელს უთქვა და მსმენელს იყო დრო, როცა ჩვენ ყელყურცხურის განყოფილება გახსნილი ჰქონდა ინგირში, მე და ცხონებულ ჯუმბერ ქვარაიას, დღეში ვაკეთებდით 20-25 ოპერაციას. ანუ უფრო ხშირი იყო. უფრო ხშირი, ეხლაც ის არის, მაგრამ იქ მაშინ უფრო ხშირი და ამდენ გამოკვლევას და ამდენ მომზადებას არ ვატარებდით. ეს გასული საუკუნის დრო იყო მეთოდი. ეხლა თუ ავანტყოფს არ ჩაუტარდა შესაფერისი გამოკვლევა, არ მომზადდა საოპერაციოდ, ჩვენ პირადად თავს ვიკავებთ ოპერაციული ჩარევა. აი მშობელს თქვათ ეჩქარება, ან ექიმი გვაჩქარებს მეორე საწინააღმდეგო პროფესიის. ჩვენ არასოდეს ვერ ვყნობით ღრმა გამოკვლევას და რაც მთავარია, რომ მომზადებული იყოს პაციენტი ყველაფრისათვის. გასაგებია, აი აქ განსაკუთრებული ყურადღება ბავშვებზე გაამახვილეთ, თუმცა ასაკობრივი შეზღუდვა არსებობს თუ არა. 60 წლამდე შეიძლება ოპერაციის გაკეთება. ეხლა თქვენ ისეთი შეკითხვა დამისვით, რომელი წლიდან, რომელ წლამდე. დიახ, თქვათ. თუ ბავშვი ახალგაზრდა 3 წლის თუ არ არის სასტრაფო ოპერაცია, თუ ადენოიდები არ ხურავს ცხვირ ხახას, ტონზილების გიპერტროფია და ჩირქოვანი პროცესი თუ არ არის ხშირი, მე გირჩევთ პატივცემულო მშობლებმა თავი შეიკავეთ 5-6 წლის ასაკამდე. თუ ყველაფერი კარგადაა და თქვენ ატყობთ, რომ 5-6 წლის ასაკში ბავშვი იტკიებს, სახსრებს, იღლება, ოფლიანობა, უმადობა, მის ქვეშა მაშინ უნდა გამოვიკვლიოთ. ჩვენ ყავს მსმენელი ხაზზე, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ, პეტრე ყურსასმენი გაიკეთეთ და გისმენთ დასვით კითხვა. რაღაც ტექნიკა. პირდაპირ ეთერში ხართ, კითხვა დასვით, ჩვენ გვესმის თქვენი. არა, სავარაუდოდ რაღაც პატარა ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, ალბათ გადმორეკავენ. ჩვენ მეტნაკლებად გავერკვიეთ ახლა მსმენელებთან და ვაყურებლებთან ერთად. ეს არ დამიმთავრებია ის ასაკი 5-6 წლის ასაკიდან 60 წლის ასაკამდე. დიახ. არის ორი მეთოდი, არის კლასიკური მეთოდი და არის თანამედროვე მეთოდი. ცივი პლაზმით ოპერაციის ჩატარება ნარკოზის ქვეშ. თუ ამავანტყოფებს აქვს სხვადასხვა გართულებები, თქვათ სუბუქ ფორმაში, რევმატიული არტრიტი, ან გულის პირობი, ან ცოტა წნევა მაღალ დონეზე, ყველაფერი, მაგრამ მოითხოვენ ოპერაციულ მკურნალობას, მაშინ აუცილებლად ნარკოზის ქვეშ უნდა ჩატარდეს ეს. აი დაგვირეკეს როგორ ჩანს, გისმენთ დასვით კითხვა. პერიოდულად ნიშნება თეთრი ბურთულები და თან ამაზე არასასიამოვნო სუნდა, ვისი ბრალი შეიძლება იყოს ეს? მადლობა კითხვისთვის, თუ გაიგონოთ ვატნა პეტრე. დიახ, ნუშურებულ ჯირკვლებზე თეთრი ბურთულები, ეს არის ჩირქოვანი საცობები და უსიამოვნო სუნი პირიდან ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ დღეს ეს არის უნდა მიმართოთ აუცილებლად ყელყურცხურის ექიმს, რომელიც დაგიდგენთ გამოკვლევებს და ჩაგიტარებთ სათანადო მკურნალობას. თუ პაციენტს ხშირად აქვს ჩირქოვანი საცობები, თუ ხშირად აქვს ანგინები,
მაშინ ეს ექვემდებარება ოპერაციულ მკურნალობას. თუ არა და არსებობს მეორე მეთოდი, კონსერვატიული, უახლესი აპარატურით, ჩირქის ამოტუმბვა. ესე იგი, ეს პროცესი ჩვენთან დანერგილია კლინიკაში და არსებობს ლაზერით მკურნალობა. აგრეთვე ევექსის პოლიკლინიკაში ეს საშუალებაც გვაქვს. კომბინირებულად კონსერვატიული მკურნალობა ძალიან კარგ ეფექტს იძლევა. იმ ასაკში თუ თქვენ ხართ 60 წელზე მეტი გადაცილებული, გირჩევთ მოგმართოთ ჩვენ, დაგინიშნავთ ამორეცხვებს, დაგინიშნავთ კონსერვატულ მკურნალობას, დაგინიშნავთ ლაზერის სხივებს, თანამედროვეს 10 სეანს და იფიქრეთ რომ იყო ახალგაზრდა ვფიქრობ რომ ახალგაზრდა თუ იყო, მაშინ ოპერაციას გავუკეთებთ. სასების აი ნუშურებზე მეტნაკლებად გავერკვიეთ და ინფორმაცია გვაქვს ადენოიდებზე. მოგახსენებთ. რა არის ადენოიდები? ადენოიდები არის ცხვირ-ხახაში ადენოიდური წანაზარდები, ქსოვილოვანი წანაზარდები, პირველი ხარისხის, მეორე ხარისხის და მესამე ხარისხის. უფრო მეტად ოპერაციულ მკურნალობას ექვემდებარება მეორე და მესამე ხარისხი. როცა პატარა პაციენტს აწუხებს ცხვირის სუნთქვის გაძნელება, გამონადენი ცხვირიდან, ხშირი გაცივება, ვერ სუნთქავს ცხვირი და პირღია სუნთქავს და ცივი ჰაერი პირდაპირ ცხვირ ხახაში ხვდება, ეს იწვევს ხშირ გაცივებას. როცა მომართავენ ოტოლარინგოლოგთან, ესმევა დიაგნოზი და მიეცემა რეკომენდაცია. ერთი კვირა კონსერვატიული მკურნალობა, სხვადასხვა წამლებით და თუ შედეგს არ მოგცემს ოპერაციული მკურნალობა. ოპერაცია გრძელდება დაახლოებით 5 წუთი, კეთდება კლასიკური მეთოდით, ადგილობრივი ანესთეზით, კეთდება თუ ნარკოზი გინდათ ნარკოზით. და კიდევ ერთი, რომ დავამშვიდო მშობლები 12, 13, 14 წლის ასაკში ეს ადენოიდები თავისთავად ქრება. ასე რომ თქვენ თუ გონიათ რომ ოპტიმისტური დიაგნოზი ეს არ ესეთ დიაგნოზი არ არის, მაგრამ თუ ადენოიდები ჭედავს, ვერ სუნთქავს, გამონადენი ხშირი გაცივება, ეს უკვე ნაჩვენებია რომ მოშორდეს. ოპერაცია არ წარმოადგენს სირთულეს, კეთდება გამოკვლევები და ფაქტიურად დილას გაკეთებული ავადმყოფი უკვე საღამოს უბრუნდება ჩვეულებრივ ცხოვრებას. რეკლამა გვაქვს ახლა ეთერში ისევ და რამდენიმე წუთში დამბრუნდებით. კი ბატონო. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ადენოიდებზე გადავედით, საუბრობთ ყავდა მსმენელიც, რომელმაც იკითხა სავარაუდოდ რა უნდა გააკეთოს და მოიმოქმედოს. ადენოიდების შემთხვევაში, აი ადენოიდების პრობლემა როდის იჩენს თავს? ჩვენ ვისაუბრეთ ტონზილიტზე. სხვათა შორის ადენოიდების პრობლემა უფრო ადრეულ ასაკში იჩენს თავს, ვიდრე ტონზილიტი. და თუ ჩვენ ასეთი მეთოდი გაქვს, თუ ავადმყოფს პატარა პაციენტს ადენოიდები აქვს, ტონზილიტი, ორივეს ერთად უკეთებთ ამ ოპერაციას ქვია ორქრუი ადენოტონზილექტომია. და მიზანშეწონილია, რომ კარგად გაისინჯოს, მარტო გლანდებს კი არ უნდა მივაქციოთ ყურადღება. მოვიდა ავადმყოფი ჩივილებით, ცხვირ ხახით, ვერ სუნთქავს, ხშირი ანგინები, irradiatsiით, ორივე ყურში, ლიმფური კვანძების გადიდება და სხვადასხვა. მაშინ ყელყურცხვირის ექიმმა უნდა გასინჯოს ეს ავადმყოფი და აღმოუჩინოს, თუ თვითონ შეიძლება მშობელმა არც კი იცის. გეუბნება მარტო ბავშვი ღამე ხრინავს. ეს იმის მაჩვენებელია, რომ ცხვირ ხახაში არის ადენოიდები. ეს იმის მაჩვენებელია, რომ კონსერვატორულ მკურნალობას არ ექვემდებარება და უნდა მოშორდეს ოპერაციული მკურნალობა. ზოგადად დაიხრინვაზე თქვით, უფრო სასაკშიც ეს ერთ-ერთი მიზეზია, ერთ-ერთი დიახ, გეთანხმებით, ხალბატონო მაია. ეს იმ ასაკში 15 წლამდე თუ ბავშვი ხრინავს, თუ ცხვირ ხახაში ადენოიდები ფარავს, მეორე მესამე ხარისხის ადენოიდებია. თუ ტონზილები ხახაში, სასასში ჰიპერტროფიულია ეს ტონზილები, ეს აუცილებლად სუნთქვის უკმარისობა აქვს. ხრინავს, ვერ მიეწოდება პაციენტს ჟანგბადით მდიდარი ჰაერი. ამიტომ რეკომენდირებული. განსაკუთრებით მშობლები ამბობენ, რომ ბატონო ექიმო,
თქვენი ოპერაციის შემდეგ ჭამა დაიწყო, უფრო მომძლავრდა, უფრო ესეთი. ეს მოვაშორეთ ის წყაროები, რომელიც უშლიდა ხელს და მივიღეთ რეზულტატი. ეს მარტო ავადმყოფის მშობლებს კი არა, ჩვენც გვახარებს, რომ ჯანმრთელი ქართველები იზრდებიან. ბატონო პეტრე, მოგწერეს Facebook-ზე ხა გარდახოვენ ყურში, ესე იგი ესეთი კითხვა აქვს ჩვენს მსმენელს. საუბარია სხვა ქვეყნებში არსებულ რაღაც მიდგომებზე, აი ამერიკაში, როდესაც ბავშვი ცივდება, ან ესეთი პრობლემა აქვს, პირიქით ცივს ასმევენ და აჭმევენ და რამდენად გამართლებულია ეს ესეთი კითხვა იყო ეს. იცით, ის პაციენტი, რომელიც ასე ფიქრობს, 50% მართალია. სხვათა შორის მაღალი სიცხის დროს შეიძლება ცივი რომ დავწიოთ სიცხე, მაგრამ სამკურნალოდ ეს არ გამოიყენება. ჩვენ მე კიდევ ერთი მინდა და მეთქვა აი იმ პაციენტის გასაგონად მე-20 საუკუნეში თუ 15% იყო ტონზილიტით, ადენოიდებით, ეხლა ამ პროცენტმა დაახლოებით მე-21 საუკუნეში 42%-მდე აიწია. გაიზარდა. მან გამოიწვია, ეხლა ვეგეტყვით, ჰაერის გაჭუჭყიანება, ეკონომიკა, არასტორმა მიდგომა და ყველა იმ საშუალებებმა, რომელიც ეხლა ადვილად იწამლებიან, ხილი იწამლება, ამას ბავშვი ისე მიირთმევს, არის ექიმთან მისვლის შეფერ პრობლემა და მე როეცა ქრონიკულში რო გადავა, ეს ითვალისწინებს ოპერაციულ მკურნალობას. ამიტომ მოიმატა თემ მსოფლიოს ეს საქართველოს პროცენტული მაჩვენებელი არ არის. ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ნაჩვენები პროცენტები. ესე იგი მე-20 საუკუნეში დაახლოებით 18-19%, 42%-მდე აიხლა მე-21 საუკუნეში. აი ზომას თუ აქვს მნიშვნელობა ბატონო პეტრე, როდესაც საუბარია ვთქვათ სასის ნუშურებზე და არა, სხვათა შორის თქვენ ძალიან ერკვევით ამ საკითხებში და იცით რა არის? ხანდახან გიპერტროფიული როა და თუ ჩირქი არა აქვს, თუ მარტო გიპერტროფია გლანდების, შეიძლება იმ თანდათანობით ასაკში ეს შემცირდეს და არ იქნეს საოპერაციო. აი უფრო საშიშია ატროფიული გლანდები და ღია ლაკუნებით. საკვები ხდება ამ ღია ლაკუნებში, პერიოდულად ჩირქდება და აი მსმენელმა გითხრა, ჩირქოვანი საცობები რომ მაქვს, ესაა ის შერჩენილი საკვები. აი მსმენელი ყავს ხაზზე ისევ და დაგვირეკეს როგორც ჩანს, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გამარჯობა. მოგესალმებით. ყველა მსმენელს ესეთი კითხვა მაქვს. ბავშვს გაუკეთე, ბავშვი არის 5 წლის, ბავშვს გაუკეთე პოლიფების ოპერაცია. მაგრამ ვერ გადაეჩვია მაინც სწორად ცხვირიდან სუნთქვას, მიჩვეული არის პირიდან სუნთქვით და გაინტერესებს რა რეკომენდაციას გამიწევდით და ან რა შეიძლება გავაკეთოთ, რომ თქვა სწორად დაიწყოს სუნთქვა ცხვირიდან. თქვენ კითხვას ვამს ბატონ პეტრე, სად ცხოვრობთ? რეგიონში, ხო, დიახ, კარგი, გასაგებია ზოგადად. ეხლავე. კარგი, დიდი მადლობა კითხვისთვის. მადლობა. გაუკეთდა ოპერაცია. შეიძლება ამ ბავშვს ჰქონდეს ალერგიული რინიტი. დიახ. ჩვენთან დასავლეთში, კოლხეთის დაბლობში ძალიან ბევრი პაციენტია დავადებული ალერგიული რინიტით, ვაზომოტორული რინიტით. და ეს ბავშვი გაკეთდა ადენოიდები, გაუსუფთავდა ცხვირხახა, მაგრამ შეიძლება ჰქონდეს ალერგიული რინიტის მოვლენები, რომელიც ხელს უშლის ცხვირის სუნთქვის აპარატს. ეს ერთი. მეორე, შეიძლება მოვიწვიოთ ეს პაციენტი, ვნახოთ ცხვირის ძგიდე თუ არა აქვს გამრუდებული. ცხვირის ძგიდე შეიძლება ადრეულ ასაკში, მშობიარობის პერიოდში, ან შემდეგ შეძენილი ცხვირის ძგიდის გამრუდებამ გამოიწვიოს ცხვირის სუნთქვის გაწნილება. 5 წლისა, ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება. შეიძლება იყოს ცხვირის ძგიდე გამრუდებული და თუ გაკეთდა 2-3 თვის უკან, ეს ბავშვი თანდათანობით პირს დახურავს. მაგრამ მისდან შეწონილია მობრძანდეს ჩვენთან, გაუწევთ სათანადო კონსულტაციას და
დავამშვიდებთ, დავაწყნარებთ, თუ საჭიროა გამოვუწერთ წამლებს. თქვენ თქვით რომ ადენოიდები ქრება გარკვეული ასაკის შემდეგ, მაგრამ აი როგორც ჩანს ესეთი უბრალოდ საინტერესოა ესე იგი, როდესაც ცხვირის სუნთქვის საშუალება შეიძლება თუ არა ბავშვმა პირით ისუნთქოს, ეთყობა რაღაც მაინც უშლის ხელს ხომ? ქალბატონო მაია, ბავშვი თავისთავად აღებს პირს და სუნთქავს, იმიტომ რომ ვერ ისუნთქოს ასე არ შეიძლება. ნაწილობრივ სადღაც 30-40% სუნთქავს ცხვირით და დანარჩენით სუნთქავს პირით. იმიტომ ეს ბავშვები ხშირად ცივდებიან, ხშირად ასეთი ბავშვები, ასეთი პაციენტები უნდა ნახოს ყელყურცხვირის ექიმმა, აუცილებლად. ჩვენ რეგიონში არსებული სერვისებთან წვდომაზე ვისაუბროთ, ახლა ბატონო პეტრე, რა საშუალებები არსებობს იმისთვის, რომ აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით ადგილზე მოხდეს, ვთქვათ, მომართვა, მკურნალობა და ასე შემდეგ და შემდეგ აი პროფილაქტიკა. ძალიან კარგი პრობლემებია და პრობლემები არ არის ჩვენთან. ჩვენთან დაახლოებით წელიწადში კეთდება 200-ზე მეტი ოპერაცია. ეს ერთი. სხვადასხვა ოპერაციები ცხვირზე, ყელზე და ყველაფერი ეს კეთდება სახელმწიფოს დახმარებით. 17 წლამდე ზოგიერთი ავადმყოფის ოპერაცია არის უფასო გამოკვლევები და საყოველთაოდ დაზღვევით 70%-ს უფინანსებს სახელმწიფო. ჩვენთან კეთდება ეს ყველა ოპერაცია კლასიკური მეთოდით. ჯერჯერობით ჩვენთან არ კეთდება იმ მეთოდით, რომ ჩაუტაროთ მკურნალობა ისეთ ავადმყოფებს, ეპილეპტიკებს, ან ადვილად აღზნებად ბავშვებს, ემოციურ ხალხს. ამიტომ ჩვენთან კლასიკური მეთოდით კეთდება ოპერაციები და ახლო მომავალში ყველაფერი ეს დაინერგება. ალბათ წლის ბოლომდე. მსმენელი ყავს ისევ ხაზზე, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? გისურვებთ პირველ რიგში და კითხვა მაქვს, ანუ რა ასაკამდე, რამდენიმე შეიძლება თქვა გვანდების ამოჭრა, რომ ყველაზე ასაკი როდის არის, რომ ამოვიჭრათ გვანდები. მადლობა კითხვისთვის, ალბათ ეს ამ შეკითხვას ჩვენ გავეცეთ პასუხი და რაც უფრო ადრეულ ასაკში იქნება, თუ აწუხებს გვანდები, მაშინ ადრეულ ასაკში ჯობია და ყველაზე დიდი ასაკი, ესე იგი მაქსიმალური ასაკი, თუ ეს მოითხოვს, ისა 60 წელია. ხო, ჩვენ ვთქვით და ანესთეზი, ღრმა ანესთეზიის ქვეშ. გასაგებია, ბატონო პეტრე, აი პრევენციაზე მაინც და პროფილაქტიკაზე რომ ვისაუბროთ, ურჩევ. ყველაზე უკეთესი რა შეიძლება? აი ახლა ბავშვობიდან უნდა გაკაშდეს ბავშვი. დიახ. აუცილებლად ზამთარ ზაფხულ უნდა ცხონებული მამაჩემი იტყოდა. აიღეთ ტილო, დაასველეთ ოთახის ტემპერატურის იმით და ყოველ დღე დილა საღამოს პატარა დაუძლეთ და გაწმინდეთ. ეხლა ზოგიერთი ამბობს, აი ნაყინს არ ვაჭმევა. მე პირიქით, აჭამეთ, მიეჩვიოს. მაგრამ გარკვეულ ასაკამდე და გარკვეული ასაკის ისა შემდეგ. კიდევ ერთი, რომ აუცილებლად წელიწადში ერთხელ ჯანმრთელი პაციენტიც უნდა შეხვდეს თავის პედიატრს, ბავშვთა ექიმს, უნდა შეხვდეს ოტორინოლარინგოლოგს. გაისინჯოს ყური, ცხვირი, ყელი, რა არის? შეიძლება საცობია, შეიძლება სვენი, გეგმიური ვიზიტი, წელიწადში მით უმეტეს ეს ახლა თითქმის უფასოა. ჩვენ უნდა დავასრულოთ ამის დღეს ჩვენი გადაცემა, საუბრობდით თემაზე ქრონიკული ტონზილიტი, ადენოიდები, ამ დაავადებების დიაგნოსტიკის და მკურნალობის მეთოდებზე. ამ თემაზე სასაუბროთ სტუდიაში ჩვენი სტუმარი იყო ექიმი ოტორინოლარინგოლოგი, მთავარი სპეციალისტი პეტრე უბერი. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით სტუდიაში მოგზაურობისთვის, წარმატებებს გისურვებთ და ბევრ მადლიერ პაციენტს. თქვენ დიდი მადლობა, მადლობა ჩვენს ჰოსპიტალს. მადლობა ათინათს, რომ მოგვეცით საშუალება ასე ფართოდ ყველაფერი აგვეხსნა მოსახლეობისათვის და იმედია, რომ ჩვენი პატარა შეხვედრით მაგათაც და ჩვენს ყურადღება
არ მოაგდება. ღმერთი ფარავდეს. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, უსმენთ და უყურებთ რადიო ათინათის და ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალის ერთობლივ გადაცემას. სტუდიაში მაია ფიფეო მუშაობდი. კარგად ბრძანდებოდეთ. FM თერაპია, ყველაფერი ჯანმრთელობაზე და ცხოვრების ჯანსაღწესზე. საჭირო ინფორმაცია და რეკომენდაციები სპეციალისტებისგან. ექიმები თქვენთვის საინტერესო კითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ. დაგვირეკეთ, მოგწერეთ, ერთად გავიუმჯობესოთ ცხოვრების ხარისხი. ვისმინეთ FM 105.9-ზე და გვიყურეთ Facebook-ზე. ყოველ სამშაბათს 12 საათსა და 15 წუთზე. რადიო ათინათის და ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალის ერთობლივი გადაცემა. FM თერაპია.